Იმყოფებით მარტვილის რაიონ სოფელ ტალერში. გაშენებული გვაქვს მეგრული ჯიშები. ავიღეთ მუზეუმში ცხონებულმა გივი ელიავამ, რაც შეინარჩუნა და გააშენა ძველი მეგრული ჯიშები, იქიდან აღებული კვირდებიდან. თამყნობილი ჯიშები არის ძირითადად ეგუძგური, ჭვიტილური, ჩეხარდანი და უჯალეში. მაჭყვადინა. წელს გვაქვს რთველი პირველი მოსავალია უჯალეშის ეგუძგური უკვე და იკრიფა. ასე რომ აქაურ კლიმატ პირობებს შეესაბამება მოსავლის ხარისხი და რაოდენობრივითაც ვარტკმა ყოფილი. ღმერთს მადლობა ყველაფრისათვის. უჯალეში გაშენებული იყო დადიანების სამფლობელოში. იქიდან გამრავლდა მერე ჩვენ სოფელშიც და სხვა კუთხეში. აქ ამ სოფელში ტალერში რაც არის გაკეთებული მევენახეობის მხრივ, ახლა სახეზეა ყველაფერი და თქვენ ყველაფერი ნახეთ, მაგრამ ამაში მაინც ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ ძალიან დიდი ხანია სამეგრელოში არ გაშენებულა ძველი მეგრული ვაზის ჯიშები, კოლხური ვაზის ჯიშები და ეხლა ხანს დაბრუნდა ეს ტრადიცია ადგა და კიდევ უფრო მნიშვნელოვანი ის არის, რომ ეს არის ძალიან კარგი პრეცედენტი, ძალიან კარგი მაგალითი სხვებისათვის, ადგილობრივებისათვის, რომ მათაც გააშენონ, მათაც მიბაძონ აი ამ მეურნეობას, ამ ტერასებზე გაშენებულს. ეს შეიძლება ითქვას, რომ გრანდიოზული მასშტაბის ტერასებზე გაშენებული ვენახებია, რაც აი სამეგრელოში ფაქტობრივად სხვაგან არ მოგუპოვება და ეს აქ არის გაკეთებული. ეს მოსავალი უკვე ბოთლებში ჩამოისხმება, გაკეთდება ეტიკეტი, ჩამოისხმება ბოთლებში და შევა მაღაზია ტექსტში დარწმუნებული ვარ ადგილობრივი ნიადაგიდან გამომდინარე, კლიმატიდან გამომდინარე, რომ აქაური ღვინო ბევრჯერ გაუთქვავს სახელს აქაურობასაც და ჩვენს ქვეყანასაც, საქართველოსაც. ეგუძგურის ჯიში არის ერთ-ერთი განსაკუთრებული ჯიში, რომლის კვირტი მუზეუმიდან დაახლოებით 150-დან 200 დირამდე არის საშუალება აღების. ჩვენ გავაშენეთ, გვაქვს ახლა გაშენებული, სადღაც მოსავალი მივიღეთ ერთი 500 ძირიდან. მომავალი წლიდან შეგვიძლია უკვე დამყნობა და გავავრცელოთ და ვფიქრობთ ასე, რომ აი მაგალითად ჩვენს კუთხეში ეს ეგუძგურის ჯიში, ეგუძგური არის ეგუ კაცის სახელი ყოფილა და იმის გული, ესე იგი იმდენად სახელი დაერქვა, რომ გულიანი კაცი იყო ალბათ ის წონებული და აქედან გამომდინარე გამოვიდა სახელი ეგუძგური და ხალხმა უნდა გააშენოს და უნდა იქნეს ამის მაინც და მაინც რო ჩაიბარებს ვიღაცა და ის მიეცემა ფართო სახე, ამაზე უფრო არ ფიქრობ, უფრო ვფიქრობ, რომ რაც უნიკალური ჯიშია და აქაურ კაცს ოჯახში უნდა ქონდეს, სავიზიტო ბარათივით უნდა გახდეს, რომ სახში მაქვს ეგუძგური, ჩემი აზრით. ასე რომ ორი წელი უნდა ამ მდგომარეობას, რომ ნერგების თემა გვექნეს და სურვილი მაქვს მე პირადად, რომ ეს ნერგები მივცე ისეც, არა მივყიდოთ, მივცეთ ისეთ თებს, ვინც მოულის 150 ძირს, 200 ძირს, უფრო მეცას, ვისაც უნდა და გამრავლდება რა ამ კუთხეში იქნება, რომ აი
თუ არის, თუ არის ხაშმის საფერავს როეძახიან უჯალეში არის სალხინოში დადიანების, იგივე ჩვენ კუთხეში ჩვენ სოფელში ეს ეგუძგური იყოს ეტიკეტივით ამის, რომ ეგუძგური არის ამ სოფლიდან. ამას ვცდილობ ყოველ შემთხვევაში და რამდენად გამოვადა ხალხი როგორ აიტაცებს, ნახოთ ხე. პატარა ბიჭი მყავს ნიკოლოზი, რომელიც ჩართულია და ვასწავლი ამას, რომ იყოს ამ კუთხეში და რომ არ წავიდეს. თბილისი კარგია, საფრანგეთი კიდევ უკეთესი, მაგრამ ალერსი რო იცხოვროს და იყოს ახაური და იცოდეს ამ ვაზის წარმოშობა და ამის შრომა და ფასი. დაუგრიფეთ ოჯალეში ჯიშის ყურძენი დაუწურეთ. მადლობა უფალს ყველაფრისათვის. დავაბინავეთ. მოსავალი არის ძალიან კარგი, იმედია ღვინოც იქნება ხალისიანი და სასიამოვნო დასალევი, სასიკეთოდ და საბედნიეროდ მოსახმარი ყოფილიყოს. დაბინავებული გვაქვს ასევე ეგუძგურის ჯიშის ყურძენი, წელს მივიღეთ პირველი მოსავალი. ღმერთს მადლობა იმისათვის, მომავალი წლისთვის უფრო ვფიქრობთ მეტი იქნება და ჩვენ კუთხეში ამ ეგრული ჯიშების გავრცელების, განვითარების თემისთვის მზადყოფნაში ვართ სულით და გულით. იგეგმება მარნის გაფართოება, ვინაიდან მოიტანა ჩვენი მარნის დევადობამ მოთხოვნილება იმის, რომ გავზარდოთ, დავიწყეთ მშენებლობა ახალი მარნის, რომელიც მოგცემს როგორც ტრადიციული, ისე ევროპული ტიპის ღვინოები, რომ დავაყენოთ ამის საშუალებას. ხვავიანი და ბარაქიანი შემოდგომა ყოფილიყოს ყველა ქართველისათვის. კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ ოჯალეში არის ერთ-ერთი უნიკალური ვაზის ჯიში, რომელიც და ზოგადად აი მეგრული ჯიშებიც საოცრად ეხამება ადგილობრივ კულინარიას, საქაურ კულინარიას. ამ სოფელში მაგალითად სულგუნის წარმოებით არის ეს სოფელი ასევე განთქმული, ყველის წარმოებით. Ну, თავისთავად მეგრული ოჯახი რა, მეგრული ოჯახია, ღომი რო არ გაკეთდეს ელარჯი და აქაური ზოგადად აქაური კერძები და საოცარი ის არის, საი თუ როგორ საუკუნეების მანძილზე როგორ ყალიბდებოდა ეს ყველაფერი და აქაური ღვინოც სწორედ ისეთია, როგორც აი ადგილობრივი კერძები მოითხოვს, თითქოს ერთმანეთისათვის არის შექმნილი. რაც შეეხება აი ამ ხეობას თვითონ აქაურობას, ეს გვიანი შემოდგომა ახლა და ულამაზესია, თვითონ თავად დარწმუნდებოდით. აქაურობა და განსაკუთრებული სილამაზისაა ისედაც სამეგრელო, ისევე როგორც საქართველოს ყველა კუთხე, მაგრამ მაინც რაღაცა ისეთი კოპცია არის აქაურობა და მე ვისურვებდი, რომ ყოველ ოჯახში, როგორც სამეგრელოში, ისე თერ საქართველოში დაწურულიყოს ყურძენი და აღდგარ იყოს აი ეს ტრადიცია, რთველის ტრადიცია. რთველი არის განსაკუთრებული მოვლენა, ეს არის შემოდგომის გვირგვინი. რთველით სრულდება, სრულფასოვანი ხდება უკვე მოსავლის აღება, შემოდგომა და აი სწორედ ეს ტრადიცია აქ შესრულდა და აღესრულა. სათავეშორის უძველესი ტრადიცია, როდესაც აი საწნახელთან ბავშვს მიიყვანდნენ ხოლმე, ახალშობილი ბავშვს, პატარა ბავშვს მიიყვანდნენ და აი ყურძენის დაწურვის პროცესს აჩვენებდნენ და შეეხებოდა ხოლმე ბავშვის პატარა ბავშვის ყურძენს და დღეს ეს ტრადიციაც აქ აღესრულა. ერთი სიტყვით იზღა დაგვჩენია, რომ ბარაქიან ხავიანი შემოდგომა უსურვოთ ჩვენს რამას სამეგრელოს. Ты ты дугос к